საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის წარმომადგენლები პროექტის ფარგლებში აქტიურად ჩაერთეს გადაწყვეტილების მიღების პროცესში შეხვედრებს იმერეთის მუნიციპალიტეტებში მართავენ. დღეს საიას წარმომადგენლებმა მორიგის შეხვედრა სამუშაო ჯგუფის წევრებთან ტყიბულში გამართეს, სადაც წარმოდგენილნი იყვნენ საჯარო სექტორის, დეპუტატის ბიუროს, არასამთავრობო ორგანიზაციების, მედიის წარმომადგენლები და აქტიური მოქალაქეები. პროექტის მიზანია მოახდინოს სამუშაო ჯგუფის უშუალო ჩართულობა კონკრეტული პრობლემების გადაჭრის პროცესში. შეხვედრაზე საიას წარმომადგენლებმა და სამუშაო ჯგუფის წევრებმა ერთობლივად განიხილეს მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემები, განსაზღვრეს პრიორიტეტები და შემუშავეს სამოქმედო გეგმა აღნიშნული პრობლემების მოსაგვარებლად, რომელთა შორისაც უმთავრესი აღმოჩნდა შიდა გზების მოწესრიგების საკითხი. დღეს ტყიბულში გაიმართა ჩვენი შეხვედრა სამუშაო ჯგუფის წევრებთან, მოხდა კონკრეტულად სამოქმედო გეგმის ფორმირება იმ პრობლემებზე, რომელიც აწუხებდა თქვენს მოსახლეობას, და ეს არის კონკრეტულად ჩიდა გზების პრობლემა. კიდე უფრო მოხდა კონკრეტი კალკულირებული მმართველობის შეირჩა, რომლის მოგვარებაც იწვევა ჩვენი სამუშაო ჯგუფის წევრებმა. Да. ჩვენი მეშვეობით და თვითონ ჯგუფის წევრების ჩათვლით მოხდება ამ პრობლემების გენერირება, მომზადება. Как вы...